πάει και τα φάκε τράβει. Πράγματι που να δείσουμε τον Βατάκη του Μητσιάνη στις δάγκες του Μωτσουσάχη τα άμα δρούλοντ, ουσιασάμες το γνώμη, μία υπουργά τα σκοτήλεμα πράγματι που Μωτσουσάχη τα καεύεις τα όπαζε να πιμονεύεις. Χόλο, κάνω εις τα να πάτω, όνος να σαν τίνει μετά καάξινια τσάνε οργανώς, αν δεν τσάνε πινόν πράλι, αν δεν κάνω εις. Ατσι να χωρώ πολύ. Σαν τσάνε πρακτή ουλάν κατσίρε που λιάρεις, μινά είδε. Όλοι τάβαροι σεγμένοι, ομένιτς, ουσιαλόν σαν τσάνος φουνξιονερούς, σαν τσιλεμίλοι, εσάρις. Directori aris, omenzu kleomosili pirias, mesame pirotan tetubis dakaveluli aris da avstavle tekhnikuri sasholeba igazobuli serveri gatrebuli. Shesameshe organos mier, ai zoli ai serveris meshobit khotsieldeboda, aso vtkvat sasakono operatsiebi da. Nevria sasakono operatsiebs tu sasholeba raga, ku megar gaankhotsieloda, tavisavot satsamo gatchelebuli aris. Ბრალოდ არასწორად ისევ გვექცევინა რა იმუთხით ვაპობ რომ პატიოსან ხალხს იჭირავენ და არაკაცებს გარეთ უშობენ. მე ყველაზე არ მაქვს საუბარი რა თქმა უნდა. მე მაქვს იმ ხალხზე საუბარი ვისაც ხალხი ყავდა გამწარებული და პატიოსანი ხალხი დაიჭირეთ იმის გულისა რომ მაღაზია ბოდიშმა მოთხოვია ამ სიტყვიზა ააგდო როგორაც უწინ იყო ააგდება კაი ბიჭურა დაემით ააგდო და დაატოვები აგურიცხავის საქონელი და ამის გულასა დაიჭირენ ბიჭი ორი ბიჭი ჩვენი ორი თანამშრომელი და ჩვენი დირექტორი და უყენებენ მუხს 3-დან 7 წლამდე ხო და უბრალოდ მე გული მწყდება რომ პატიოსან ხალხს იჭირავენ და მიუმეტეს ქარხანა პარალიზებულია პარალიზებული ვარ თავიდან ბოლომდე არ გვაძლევენ იმის საშუალებას რომ ვიმუშაოთ სერვერი წაღებულია ხო და იმის უფრო საშუალებასაც არ გვაძლევენ რომ ვიმუშაოთ ფული შემევიდეს არაჯანსაღი კონკურენცია კოდექსი გაუსწორებელია გლეხი კი მესმის გლეხის პრობლემა მაგრამ გლეხი განთავისუფლებულია დღეგე და ჩვენ ვიხდით გლეხის დღეგეს აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე ჩვენ გვაწევს გლეხის რჩენა კისერზე როგორც წარმოებას ჩვენ ვიხდით ბიუჯეტში და არა ცოტა ფულს ვიხდით ბიუჯეტში მიდგემჩი საქართველოს ბიუჯეტი მზესუმზირიდან ფული არ შესულა და ჩვენ ვართ ერთ-ერთი კომპანია რომელიც სუნცირა საშუალოდ უბრალოდ 50000 ლარს მაინც ვხდით ბიუჯეტში დღეგეს სახით მაგრამ მიზეზით არის ქარხანა გაჩერებული არ ვიცით შეიძლება ბიზნეს ინტერესია შეიძლება პოლიტიკური ანგარიშტორება შეიძლება პოლიტიკური ინტერესი